კიდევ ერთი დავა პაციენტის ოჯახსა და საავადმყოფოს შორის. მამიაშვილების ოჯახი ჯეო ჰოსპიტალის სამედიცინო ცენტრის ექიმებს 62 წლის საქო მამიაშვილის სიკვდილში ადანაშაულებენ. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ავადმყოფს ინსულტის მსუბუქი ფორმა ჰქონდა, რის გამოც ის სამკურნალოდ სტაციონარში მიიყვანეს. ახლობლები ეჭობენ, რომ პაციენტს არასწორი მკურნალობა ჩაუტარდა, რამაც მისი სიკვდილი გამოიწვია. ჯეო ჰოსპიტალის თანამშრომლები ამ პრეტენზიებზე კომენტარს ამ დრომდე არ აკეთებენ. ოჯახი ექიმების დასჯას მოითხოვს და მოთხოვნით უახლოეს დღეებში სასამართლოსაც მიმართავს. ძალიან ვიმე ოფიციალური მოვითხოვე პასუხი, რომ ის საფუძველზე დაიღუპა პაციენტი და ვერც რეანიმაციის ექიმი, ვერც თერაპევტი და ვერც თავისი პირადი მკურნალი ექიმი პასუხს ვერ მაძლევს. არცერთი ნემსი პალატაში არ გახსნილა, ნემსი გამოდიოდა გარედან, კალიდორიდან. შეიძლება არც უკეთებდნენ იმ ნემსებს და ასე უპატრონობით მოკლეს კაცი. ნამდვილად არ ქონდა სასიკვდილე, იმიტომ რომ იურფორმებში ქონდა ინსულტი დარტყმული. ანა ჩახაშვილმა გამკურნალობა დაუნიშნა ისეთი, რომ კაცი უკანასკნელ წუთამდე მივიდა.